Rustavi Orisakmeze Premier Ministris ganchadeba deputatebma sheaphases komentari gaaketes Zurabchi Averashvilma da Archil Talakvadze. Ძალიან სამწუხაროა, ქვეყანას მართავს ფიქტიური პრემიერ-მინისტრი, რომლის სიტყვასაც არავითარი ფასი და წონა არ აქვს. Twitter მათ შორის უმრავლესობისთვის და ბიზნეს ეროვნულ საქართველოს ჭირდება ობიექტური მედია, მედია რომელსაც აქვს მაღალი სტანდარტები, ხელისუფლებას ჭირდება კრიტიკული მედია, რომ გაითვალისწინოს ის შენიშნები, გაითვალისწინოს ის რეკომენდაციები და შეხედულებები, რაც მის საქმიანობასთან დაკავშირებით არსებობს. ეს არის ჩვენი პრინციპული პოზიცია, მედიის თავისუფლება არის ჩვენი პრიორიტეტი,